ეი, გამარჯობა, მოგ სალამები და გადაწყვიტეთ დათესულები პირველი სეზონის პირველი სერიიდან დამეწყო და გავყოლოდი ბოლომდე. ხო და წარმოგიდგენთ პირველი სერიის რეაქციას. Let's go. ყველანი შეგძრა რევას გუფთა ტოლმაძის გარდაცვალება. იმედია მისი სული სასუფეველში დაიმკვიდრებს ადგილს და ჩვენც ერთი ორი ჭიქით სულ მოვიგონიებთ ხოლმე და რამე. ახლა კი მოდით ანდერძზე გადავიდეთ. უჰ, როგორც იქნა. დევი, სიცხვილია რა მოგივიდა? ჰა, ეხა წაიკითხე. თელი დღე კი არ მაქვს. ჩემს ქათმების ფერმას და სიმწრით მოგროვებულ $5000 ვუტოვებ ჩემს საყვარელ შვილიშვილს, პოლიკარპე ჯამტლეკიაშვილს. დანარჩენებს მოგწყვიათ დედის ტრაკი. განსაკუთრებით კი ჩემს სიძეს, დევი ჯამტლეკიაშვილს. უხე პროჭი კაცი, ნახე ნახე ბავშ დაუტოვა ქონება და მკვდარიც მიმაგინებს. დევი, დაწყნარდი ბიჭო, სიცხვილია. ვა. ქათმების ფერმა ნეტა რამდენად გაიყიდება. ცხა ეს სახელები საიდან მო? ყოდა დაველოდე რა. ჯერ კაფი დაასხა, მერე გარეცხა, აი პრიალი გავდიოდა მანქანას. ხოდა კმაყოფილი რო ჩაჯდა მანქანაში რა ვქენი იცი? რა? დავაჭვი. ბიჭო. ვა, პოლიკ, რა შვები? რატო უნდა იფიქრო, რომ აი ყოველ ზიანა მაგაზე ლაპარაკო. ოკეი, ანუ ძალიან კაი. ანდერძით ქათმების ფერმა და ცოტა ფული დამიტოვა. ხოდა ვფიქრობ, რომ ფერმა გავყიდო. ფერმა რამდენად უნდა გაყიდო, რომ? მე რა ვიცი, ახლა ფერმა ვის რა ჯანდაბად უნდა საერთოდ. ხოდა დაიტოვე ქათმები და მიხედე. ამ ქვეყნის პრობლემა ზუსტად ისაა, რომ ხალხში რომ აეზარება და პერსპექტიულ ბიზნესს ორი დღის სამყოფ კაპიკებში ღინიან. რა ჯანდაბად მინდა ქათმები? მე რა ვიცი, კვერცხის ბიზნესი რომ დაიწყო? ნამდვილი სოფლის კვერცხი და არა რაღაც ქარხანაში გამოზრდილი ქათმების. ჩვენც მოგეხმარებით და კაი ბიზნესი მოვცხოთ. აუ, ეგ მართლა გაასწორებს, ჩვენი ბიზნესი გვექნება. ასე ხართ, ყველანაირად ჩვენი იქნება. ე, ხო, ბაჭო, საღო, რა მაგრად მოიფიქრე, იმენა დიშლა ხარ. ჰა? თქვენ ხო თანამედროვე სიტყვების აზი არ ხართ რა? შეგაქე რა ვერ მიხვდი. დიშლა შეკება არა, შესირო. ე, როგორ არა? იმ დღეს ედა ჩემმა უთხრა, მამაჩემს მაგარი დიშლა ხარო. რო ვკითხე, ასე მითხრა, დიშლა გონება მახვეს ნიშნავსო. პოლიკ, მართლა დიშლა ხარ რა? ჭახან ძმაო, მომისმინე. იდი ნახუი. შენ ახარ პიტალო. ხო, კაი, კაი. ბაბუა ჩემმა $5000 დამიტოვა. მაგ ფულით რეკლამა შეგვიძლია ტელევიზიაში გავუშვათ. აი, რო ძინავს სკამზე. იგრძნობოდეს, რომ ჩვენი კვერცხები საუკეთესოა რა. ანუ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ იმენა სოფლისაა და რამე. თან კაი სლოგანიც გვინდა. ხო, აი რამე ისეთი სლოგანი რო იყოს, აი, დედალი ქათმის კვერცხები პირდაპირ სოფლიდან ან რამე. ჯანდაბა ვიცი. უიდეალური ეს სლოგანი ვიცი. წავედი ჩემ კომპიუტერში და ვამონტაჟოთ. დიშლა ყავები ერთ დღესაც იქნება მოგავტრევთ კისერს. ბანძი კვერცხი მოფესკდა ჩვენც. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ფერმა ბედნიერი ქათმებით დაგვეხუნძლა. კაკანი, ნამდვილი სოფლის კვერცხი. პირდაპირ ქათმის ტრაკიდან. ქათმის ტრაკიდან. ძალიან მაგარი სახელია კაკანი, მოგესალმებით. მე ანტონ კუტუწელია ვარ და მე7 არხზე ახალ ამბებს გაგაცნობთ. პატარა სოფელ თარსულაში სამმა პატარა ბიჭმა კვერცხის ბიზნესი სახელად კაკანი წამოიწყო. მათი მეტად უცნაური რეკლამა სხვადასხვა სამაუწყებლო კომპანიის ეთერში ჩაეშვა, რამაც საქართველოს მოსახლეობაში დიდი ინტერესი გამოიწვია. აი, ძალიან კარგია, რომ ახალი თაობა ბავშვებიდანვე ისეთი მონდომებულია. თან ნაღდი სოფლის კვერცხს რაჯობია. აი, ქალას ტორტე, აი, პირდაპირ ქათმის ტრაკიდან, აი, დამაჟრიალა რა გეუბნებით. მირჩემია კვერცხი პირდაპირ ქათმის ტრაკიდან იყოს, ვიდრე რაღაც ქარხანაში გამოზრდილი ქათმების დადებული და კაპრიალებული. ჩემ შვილს მინდა მხოლოდ ნატურალური საკვები მივაწოდოთ. პრობლემა გვაქვს. კი, კი, ყველაფერს მივხედავ. ბიჭო, აი, რა საღადავს, აი, პატარა დეტალებიც რო არის რა, აი, კარებებზე რო ყლე რო ხატია პუბლიზატორებში, თვითონ აგეთ რაღაცებიც რო არის, ძალიან კაია. ეგ ახალი კვერცხები შიგნით დაალაგეთ და არ გაწმინდოთ. უნდა იგრძნობოდეს, რომ პირდაპირ ქათმის ტრაკიდანა. შვილო, არ გინდა მამა რომ ბიზნესში ჩართო? ბიზნესი ბაბუა მე დამიტოვა და არა შენ. უხუ, ის დაემსგავს ესეთი პროჭი. ანზორას თავისი შვილი ყველაფერს უსრულებს. ხო და წადი და ანზორას შვილი ეშვილე. უხ, შენ. კაკანის ბიზნესი თქვენია? კი, ჩვენია. სამწუხაროდ დახულვა მოგიწევთ. რა? რატო? ვიცი, ვაქ ეგზე არაა და ადგე და რაც მოგეპრიანება დაიწყო. ჩემი უფროსის კვეცხების ბიზნეს ძირავთ. და დამიძერე ჩემს უფროსებთან ხულობა აღღის. და რო არ დავხუროთ რას იზამრო?
კას ფსასამ. ხო არა, ძალიან შეგვეშინდა. განსაკუთრებით გამტყდარ ყველს ხსრო და აფსი მაშინ. ახლა აქედან გააჯვით, ორე პოლიციაში დავრეკავ და ვეტყვი, რომ ვიღაც ცირი ბავშვებს სახესთან დიშლას გვიტრიალებსკო. მე გაგაფრთხილეთ. Awaken to a world of wonder in Final Fantasy 14 Online. მოგესალმებით, მე ტრაკ ჩაბანაშვილი ვარ და ეს ჩემი გადაცემაა სიმართლე ბოლო წვეთამდე. დღეს სტუმრად ყველასთვის უკვე კარგად ნაცნობი ბრენდის კაკანის შემქმნელები პოლიკარპე ჯანტლეკიაშვილი, პაჭო კაკაჩია და ჭახან ღრუბელაშვილი ყავს სტუმრად. ბიჭებო, ყველას აინტერესებს ეს ბიზნესი ვეგანების მიმართ პროტესტის ნიშნით წამოიწყეთ არა? არა. უბრალოდ პოლიკას ბაბუამ ქათმების ფერმა დაუტოვა და ჩვენც ვიფიქრეთ, რომ ფერმის გაყიდვა საჯობებდა პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აგვეღო და ნამდვილი სოფლის პროდუქტი გვეწარმოებინა. ჩვენი აზრით, ქვეყნის პრობლემა ისაა, რომ ხალხი სოფელს და სოფლის მუშაობას თავს არიდებს. ჩვენ საპირისპირო გვინდოდა გვექნა. აჰა, აჰა. და თავს რატომ არიდებს? ალბათ ვეგანებმა მიუგზანეს ვინმე არა? ვის? ხალხს. თქვენც მოგიგზავნეს ხო ვიღაც ალბათ თავისი აგენტები? როგორც წნეხში იქნები თქვენ საბრალოებო. ყველაფერი მოყევით, ვეგანები მოგივარდნენ და თქვენი გაუპატიურება სცადეს, ხომ? Ну, პრინციპში ვიღაც დიშლა კი იყო მოსული ისე. ჩემი ბოსის ბიზნესი ირავთო, მაგრამ ვინ იყო არ ვიცი. აჰა, აჰა. და ვეგანებს თქვენი გაუპატიურება აქამდეც უცდიათ? შენ ძმაო, ძანში გაქვს თუ უბრალოდ ყლეხარ? შიგ ნამდვილად არ მაქვს. რატომ მეკითხებით, ვეგანებმა გითხრეს რომ მაქვს? წავედით რა აქედან. რატომ? ვეგანებმა დაგავალეს წასვლა? არა, იმიტომ მივდივართ რომ აქ ჩვენს ბიზნესს ალაპარაკოთ ვართ და არა შენაერთ გამოშტერებულებთან. შეიძლება რომელიმე ორგანოს ან დაჯგუფებას რაღაც რიგზე ვერ ქონდეს, მაგრამ როგორც ჟურნალისტს ის მაინც მოგეთხოვება რომ შენი ეთერი ფაქტებსა და გამოძიებაზე დააფუძნო. იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ბევრი გამოშტერებული ტელევიზორს მისჩერებია და შენაირი სირის ყველა სიტყვა შეერა. შედიშლა კაცო. შედიშლა კაკანი. ვინ იყო ის გიჟი? ძალიან ისეა გადმოცემული, ძალიან ბევრი რაღაც, ძალიან კაი სერიალია. და ვეგანები, ვინ ვეგანები? კაი, დავიკიდოთ რა. აუ, ისევ ეს კაცი. ამჯერად რას უნდა დააფსა, რა გინდა? მე გაგაფრთხილეთ. თქვენ კიდე არ მოისმინეთ. ხო და ახლა ჩემს უფლოსებთან მოგიტევთ შეხვედრა. ბლა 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 ბლა. ხო, ხო, გავიგეთ. სადა არის შენი უფლოსი? აბა. თქვენ გინდა ჩემი ბიზნესის ჩაძირვა? დაახლოებით 1 წლის წინ ჩვენი ფერმა მჟავით დააბინძურეს. მას შემდეგ ფრენს კვერცხებს ადამიანზე ჰიპნოზური გავლენის მოხდენა შეუძლია. და მერე? მერე ის, რომ კაცობრიობის დამონებაში ხელს გვიშლით, გასაგებია? თქვენ შემთხვევით ვეგანებმა ხომ არ გამოგზავნეს? მა? არა. აქ იმისთვის ვარ, რომ თქვენი ბიზნესი სამუდამოდ ჩავძირო. რადგან თუ ყველა თქვენს კვერცხს იყიდის და ჩვენსაც არა, ჩვენი კაცობრიობის დამონების გეგმა ჩაიშლება. გიჟია ეს. ჩვენი პასუხია არა, გაიგე? ახლა რა სიზამ? შენ კვერცხებზე დაგვიფსამ? ო, არა. მე აქ თქვენს გასაქრობა თვა. პლიად, თათმები არიან. კატმები, გვეხმარებია. კატმები ზომი. ჩვენმა კატმებმა გადაგვარჩინეს. კი, მაგრამ რატომ? ამათ რა, არ უნდათ კაცობრიობაზე შორისიება? არ ვიცი, ალბათ ჩვენმა კატმებმა იციან, რომ თუ ეგრე მოიქცევიან ადამიანებზე უკეთესი არაფრით იქნებიან. კარგი, და ახლა რა ვქნათ? გონი ჯობია ფერმა კატმებს ვაჩუქოთ. მადლობის ნიშნად რა. აქ იცხოვრებენ შვიდად და წყნარად. კი ბატონო, მე იმ კატმებთან ჭიდაობას აღარ ვაპირებ. ტრაქში უთხრიათ კვერცხების ბიზნესი. ამდენ შარად მაინც არ ღირს. და პოლიციაში არ განვაცხადოთ? კი, აი პოლიციაში მივიდეთ და უთხრათ თავს კატმები დაგვესხნენ და თავისი კვერცხით ყველას დამონება უნდა თქო. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე თავი დამანებეთ. წავალ რედამ შეცვითამაშე. მე არ მეთამაშე. შვილო,
ქათმების ბიზნესი მაგარი გეგმები მაქვს და არ გინდა გითხრა? ქათმების ბიზნესი გავაჩუქე, ასე რომ მოიშვი ჩემთვის შეტენვას. უხ, შენი რა გააჩუქე, ვისაჩუქე? ქეთინო, გაიგე, შენმა შვილმა რა ქნა, თურმე ქათმები გაუჩუქებია. შენი ბრალია, შენ გააბოროტ ეს ბავში. ჯერ ერთი ქეთინოს ნუ მეძახი და მერე მეორე, რაც мама აი შვილია. დამაბრალა აქ, მე ნახე ეს ეხა თაფალი ყობე, გადამა. მეგარი ხო? მოგესალმებით, მე თენგო შუკაკიძე ვარ, იგივე შემოქმედი, ეს პოლიკა. თუ მოგეწონათ პირველი სერია, თხოვნა იქნება რომ აუცილებლად გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. ხო, იმიტომ რომ თუ ჩვენ სერიას დაალაიქებთ, დიდი შანსია რომ YouTube-მა ეს ვიდეოს ხებსაც შესთავაზოს. კი, ზუსტად ეგრეა, პოლი, ჩემოძმაო. და Facebook-ზე თქმა არ დაგავიწყდეს. აა და ხო, ასევე თხოვნა იქნება რომ Facebook-ის სკოლეთს გამოყვეთ. აი ნაშრომი არის, კაი არის, აბა. აუჩ წავედი ხმეორე იქამდე რა ქვია სერიაზე. მიყვარხართ მეოსებით.